კი ცენტრალური ნახევარდაცვის ზონა ბენჟამინ ტეიდი 3 ნომრით 19 სანდრო ალთუნაშვილი ასევე სამი შემტევი ნახევარმცველი 17 მარჯვნივ ვლადიმერ მამუჩაშვილი მარცხნივ 14 გიორგი ფანცულაია მოედნის ცენტრში კი ჯაბა ჯიღაური 8 ნომრით გამოკვეთა აი ეს შეტევა უნდა ვნახოთ ჩოგაძის გადაცემა საჯარიმოში არ იყო ზუსტი ჯანელიძის მიმართულებით და დაიკარგა ბურთი თორემ შეიძლებოდა ძალიან მწვავე იერიშის განვითარება სანდრო ალთუნაშვილი რომელიც დაუბრუნდა თავის გუნდს შემდეგ იყო უკრაინული კარიერა დონეცკის ოლიმპიკი ინჰულეცი და დაბრუნდა უკვე სამშობლოში უკრაინაში არ გამოუვიდა მას ისე თამაში როგორც სურდა მას და მის გულ შემატკივრებს თუმცა დაბრუნდა სამშობლოში და ეცდება რა თქმა უნდა ფორმის აღდგენას აქ საფათო იერიში ვითარდება ფლამარიონი არის მეტოქის საჯარიმოში ერთი შეხებით დაარტყა და მაინც გაიხსნა ანგარიში ჯაბა ჯიღაური აწინაურებს დინამო ბათუმს 1-0 შეხვედრის მე-16 წუთზე გაიხსნა ანგარიში ძალიან კარგი გადაცემა ვნახეთ მოედნის ცენტრიდან ჯოვინოს მიმართულებით რომელმაც ერთი შეხებით სცადა ლუკას ანიკიძის კარის აღება ანიკიძე მაჯობა და აი უკვე დამატებაზე ჯიღაურმა შეძლო და დააწინაურა დინამო ბათუმი კიდევ ერთი გოლი ეროვნულ ლიგაში ჯაბა ჯიღაურისგან ნახოთ ეს ყველაფერი აზაროვის ძალიან ჭკვიანური და კარგი გადაცემა ფლამარიონის მიმართულებით არისო იქ თამაშგარი მდგომარეობა ერთი შეხებით ცდილობდა გადაეგდო ბურთი ლუკას ანიკიძისთვის ჯიღაურს და უბრალოდ ფლამარიონს არ გამოუვიდა ეს ყველაფერი აჯობა ანიკიძემ და შემდეგ უკვე დამატებაზე ჯიღაურმა მიიღო ბურთი და გაიტანა თავისი მეცხრე გოლი ეროვნული ლიგის მიმდინარე სეზონში ძალიან კარგ ფორმაშია ქულის მოპოვება მოახერხეს თელაველებმა სწორედ ისინი არიან ახლა შეტევაში შეყილაძე ძალიან კარგი იყო ქუსლით დაუტოვა ჟუნიორს და კუპატაძე იგერიებს ლაზარე კუპატაძე ნათან ჟუნიორის დარტყმულს პირველი ძალიან საფათო ეპიზოდი რომელიც შექმნეს თელაველებმა და საქართველოს ნაკრების მეკარე მოახერხა და მოიგერია ეს დარტყმული ნათან ჟუნიორი იყო ეპიზოდის მთავარი გმირი ხოლო თელაველთა ხოლო ბათუმელთა მხრიდან კი და დაიკარგა ბურთი იქამდე კი ჟუნიორი იყო ძალიან კარგი რომელმაც ეფექტური მოძრაობით გადაიტანა ბურთი შემდეგ ჩოგაძე წაიქცა თელაველები საჯარიმოში არიან წაიქცა ჟუნიორი და რა კროაშვილის ნიშანი მიახნიშნებს იმისკენ რომ არ არის აქ პენალტი აპროტესტებს სრულიად თელავი რა თქმა უნდა სამწვრთნელო შტაბის წარმომადგენლებიც მაგრამ ყოვაშვილის გადაწყვეტილება უცვლელია რა თქმა უნდა იმ ეპიზოდში რა თქმა უნდა ნახავთ განმეორებით სავარაუდოდ არ იყო იქ თამაშზე ის დარღვევა აი ნახოთ ჯერ ჩოგაძე წაიქცა გააგზელა თელავმა იერიში ჟუნიორი შევიდა საჯარიმოში აზაროვი ეთამაშებოდა არა არ ვიცი ძალიან რთულია სათქმელად მაგრამ დიდი ალბათობით იმ ეპიზოდში არ იყო თამაშზე ის დარღვევა რადგანაც დაკარგული ჰქონდა წონასწორობა ჟუნიორს და წაიქცა თავად კონტაქტი იყო რა თქმა უნდა იქ ფეხბურთელებს შორის მაგრამ ისეთი რომ დანიშნულიყო 11 მეტრიან ფანცულაიას წინააღმდეგ თამაშის წესის დარღვევის გამო ნახოთ აი ისმის სასტვენი ამორბენი ჯოვინომ დაარტყა და აცილა საკმაოდ დიდი მანძილით აცილა თელავალთა კარს ველოდით რა თქმა უნდა მამუჩაშვილის დარტყმას მასზე კეთდებოდა აქცენტი მაგრამ არ გამოვიდა ამ ეპიზოდში. წინ შეყილაძის მიმართულებით, რომელიც თამაშგარი მდგომარეობაში იყო, ბურთიც ვერ მიიღო, აქ კი ყობახიძე კლავინდებურად ვერ ახერხებს თამაშის გაგრძელებას წინა ეპიზოდში. ელთა რიგებში ასევე იმედა აშორტია, მოჰამედ კამარა, ვაჟა ფაცაცია, ესის ფეხბურთელები არიან, რომლებიც თელავალთა სათადარიგოთა სკამზე იმყოფებიან. იქამდე რა კარგი შანსი აქვს ახლა თელავს, არდაზიშულმა დაარტყა და ცირე მანძილით გადააცილა კუპატაძის კარს. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და რეალური ეპიზოდი, რომელიც თელავმა მიიღო დღევანდელ შეხვედრაში, კარგად გათამაშებული კომბინაცია და არდაზიშვილის დარტყმული მცირე მანძილით აცდა კუპატაძის კარს. ნახავთ რა თქმა უნდა ამ ეპიზოდს განმეორებით. თელავს კაპანაძის გადაცემა ალთუნაშვილმა ალთუნაშვილი აცდა ბურთს და უკვე არდაზიშვილის დარტყმა ამ დისტანციიდან გაიტანა მან ლოკომოტივთან. ამჯერად არ გადაწყვიტა დარტყმა ჩაბრაძე მონახა, ისევ გაფრინდაშვილი მამუჩაშვილია იქვე საჯარიმო ცენტრის სიახლოვეს იმყოფება ნიკაბაძე, ტეიდიც ჩამოვიდა, ინარჩუნებს ბურთს გაფრინდაშვილი, ძალიან კარგია, შევიდა საჯარიმოში, პასიც გააკეთა ტეიდის დარტყმა და ძელმა იხსნა ეხლა. ორჯერ გადაარჩინა ახლა ძელმა თელავი. რა მომენტი შექმნა დინამო ბათუმმა? ჯერ ტეიდის დარტყმა და შემდეგ აზაროვის ორივე ეპიზოდში ძელმა გადაარჩინა თელავი. რა მაგარი მომენტი გამოვიდა მთლიანობაში. ჯერ ახსანიშნია რა თქმა უნდა გაფრინდაშვილის შვენიერი თამაში, როცა გაიქცა 12 ოქეს, შემდეგ ტეიდის დარტყმა და ჯერ მარჯვენა ძელს მოხვდა ბურთი, შემდეგ კი დამატებაზე აზაროვი ცდილობდა ცარიელ კარში გატანას, მაგრამ ძელმა გადაარჩინა და კიდევ ერთი შანსი, რომელიც დინამო ბათუმს შეექმნა. შედარებით დაბალი ბათუმელებს გამოაქვთ
და ირაკლი აზაროვი იგერიებს ძლიერი დარტყმით. აქ სანიკიძე უნდა გამოვიდეს, რა თქმა უნდა გამოვა და უგდო იქვე შერგელაშვილს. დროულად ჩაბრუნება შეიძლება. Саджи ასე არ მიიჩნევს. Аი ვნახოთ ეს ეპიზოდი აშორტიას ჩაწოდება თოლორდავას დარტყმული. Ара, Азац კი თავით ითამაშა ამ ეპიზოდში და გადააგდო ბურთი კუთხურზე მე-12 კუთხური დღევანდელ შეხვედრაში. მრავლად გვაქვს კუთხურებიც, ჯარიმებიც, ყვითელი ბარათებიც. მოკლედ ძალიან საინტერესო მატჩია. კიდევ ერთი ჩაწოდება კლავ თოლორდავაზე კეთდებოდა აქცენტი. გამოაქვთ ბათუმელებს და აზაროვი ისევ ასე დონეზე ათამაშებენ. აქ თელავალთა შეტევა, შორტიას ჩაწოდება და ნავალოვსკი გადაარჩინა დინამო ბათუმი. Ра ეპიზოდი შეექმნა ახლა დინამო, უბრალოდ თელავს უყურადღებოდ იმოქმედეს ახლა დინამოს მცველებმა, შემდეგ აშორტიას ჩაწოდება, ფაქტობრივად ცარიელი იყო იქ კარი და რომისლო და ბურთი შემედია გადარჩება გაფრინდაშვილი ამ ეპიზოდში ძალიან რთულ დაზიანებას, მაგრამ ძალიან ძიმე შეჯახება იყო, ძალიან ძიმე ხმებიც გესმის და ძალიან რთულია ეს ყველაფერი საყურებლად. ძალიან ძალიან ძიმე და რთული მომენტი ამ ეპიზოდში. ხაძე რუხაძე და ერთ-ერთი ბოლო იერიში წაიქცა რუხაძე, არის ჯარიმა და ახლა ალბათ თელი ძალი. გუნდი მაგრამ ასე არ ხდება, სწრაფად ათამაშებენ და კინაღამ გათანაბრდა ახლა ანგარიში, როგორი მომენტი შეექმნა იმედ და აშორტიას. ვეღარ მიარტყა ბურთს ფეხი, თორემ აი ამ სწრაფად გათამაშებული მომენტის შემდეგ აპანაძის ჩაწოდება, აშორტიას ცდელობა და გადარჩა ახლა კუპატაძის კარი გაშვებულ გოლს. დევანდელი მატჩი, ან რამდენიმე წამს კიდევ აცდის, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ დამატებით დროში იყო შეჯახება და იყო მომენტი, როცა გაიწელა პაუზა და შეიძლება ჰქონდეს კიდევ თელავს რამდენიმე წამი დევანდელი შეხვედრის არ წაგებისთვის. შერგელაშვილი, შემდეგ არდაზიშვილი, ბაშელეიშვილი ცენტრში გადმოიტანა, ძოწენიძე შეინარჩუნა ბურთი ძოწენიძემ შინდაგორიძის წინააღმდეგ ორთაბრძოლაში, მარჯვენა ფლანგიდან კაპანაძე და ალბათ ეს უკვე ბოლო ეპიზოდია რუხაძე. კარგი იყო რუხაძე, აუარა გვერდი ნავალოვსკის, რუხაძე პასი მარჯვენა ფლანგზე კაპანაძე, საჯარიმოშია რუხაძე, დარტყმა შეუძლია რუხაძე. რა კარგი მომენტი იყო ახლა თელავალთა მხრიდან, მაგრამ ვერ მიიყვანეს ბურთი კარში დარტყმამდე და წამოვიდა უკვე ბათუმელთა კონტრიერიში. აქ კარგი იყო ძოწენიძე, ბაშელეიშვილი ალბათ ამასაც აცდის, რა თქმა უნდა. გიორგი ყრუაშვილი მარჯვენა ფლანგიდან ისევ კაპანაძე. რუხაძეს რა მომენტი ჰქონდა წინა ეპიზოდში, ახლა გააკეთა გადაცემა, შერგელაშვილი კარში დაარტყა. შემდეგ რა, გადაწყვეტილებას მიიღებს საჯი, მიიღებს კუთხურის დანიშნულ საჯარიმო. შერგელაშვილი ერთი მოძრაობით ბურთი გაიჩერა, მეორეთი დაარტყა და კობახიძემ და აზაცკიმ ერთ ბაშად ერთობლივად გადააგდეს ბურთი კუთხურზე, მე-13 და ალბათ ბოლო კუთხური დღევანდელ შეხვედრაში და ლუკას ანიკიძეც გაემართა მეტოქის საჯარიმოში. როგორი დრამატული ფინიში აქვს დღევანდელ შეხვედრას. სავარაუდოდ ბოლო ეპიზოდი ჩაწოდდება ბურთი და ნახოთ რა ანგარიში დასრულდება დღევანდელი შეხვედრა. როგორი მომენტი აქვს ახლა თელავს იმის, რომ გადაარჩინოს ეს მატჩი და თავის მხრივ სრული ძალებით, სრული რესურსი დინამო ბათუმი გადასულია თავის დაცვაზე. ჩაწოდდა ბურთი, სანიკიძის მიმართულებით წავიდა, კუპატაძე აფიქსირებს ხელებში და ნახოთ რას გადაწყვეტს ამ ეპიზოდში.